გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი რუბრიკა დღის სიტყვა, რომელიც დაგონების წყარო მატრიცის პირველ ნაწილში ნაჩვენები პრეზიდენტის გამოსვლა გახდა. ირონია. საბჭოთა კავშირი ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად ხელისუფლების და უფრო მეტად მისი დანაპირების მიმართ მოსახლეობის ირონიულმა დამოკიდებულებამ დაშალა. ირონია საუკეთესო საშუალებაა შიშის დასაძლევად. თვით ირონია კი ჯანმრთელი ფსიქიკის ნიშანია. სერიოზულად თვალოს გიჟებს მიაჩნიათ, რომ ისინი საუკეთესოები არიან და ყველაზე მეტი იციან ამასთან ყველაფერს. სულ ეს იყო შეხვდებით ერთმანეთს სხვა ზუსტად ადზე მეცხრეზე მატრიცაში. ნახვამდის.